მოგესალმებით ყველას, ჩემო მსმენელებო, დღეს გვაქვს საჯარო გაშლა, რა იქნება წლის ბოლომდე, რა სიახლეები შემოვა წლის ბოლომდე თქვენ ცხოვრებაში, რაც გაგაკვირვებთ, რაც გაგახარებთ და ასევე რა წავა ცუდი. გვაქვს სამი კომბინაცია, შეგიძლიათ არჩიოთ ანგელოზების მიხედვით კომბინაცია და შეგვიძლია დავიწყოთ. ჩაწერასთან დაკავშირებით მწერთ მხოლოდ კვირა დღეს ასტროლოგია ლენორმან ლილიანას Facebook გვერდზე. და კონსულტაციების შედგება 2 შაბათს, 3 შაბათს, 4 შაბათს დღის საათებში. მოდით ახლა ვნახოთ. ეს არის პირველი კომბინაცია, ეს არის მეორე კომბინაცია და მესამე კომბინაცია. აი ეს ორი კომბინაცია ასე გადავდოთ. და ვნახოთ. ვინც ჩაიფიქრა პირველი კომბინაცია, ვნახოთ რა გელოდებათ წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე ჩემო კარგებო, თქვენ გაქვთ კონკრეტული სურვილი, რომელიც დიდი ხანია გრძელდება და გსურთ რომ აგიხდეთ ეს სურვილი და ამისთვის თქვენ ეძებთ გზებს. ზუსტად აი ამ გზების ძიებაში ხართ შეიძლება ახლა და თქვენ იქნებით აი ამ სიტუაციის მომსწრე რომ აგიხდათ ის ჩაფიქრებული სურვილი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ პირველ კომბინაციაში. წლის ბოლომდე ეს აუცილებლად მოხდება და იგრძნობთ შინაგან სტაბილურობას, გამარჯვებას, გახარებას, რადგან ეს, რასაც თქვენ ფიქრობთ ახლა ხომ, დიდი ხანია უკვე თქვენ დაგეგმეთ და თითქოს კონკრეტულ დროს ელოდებოდით, რომ ეს მომხდარიყო. აი ამ სურვილის ასრულება ამოგდით პირველ შემთხვევაში, პირველ კომბინაციაში, რომ თქვენ ეს სურვილი, რასაც დიდი ხანია ფიქრობდით, აგიხდებათ, ამისთვის თქვენ გზას ეძებდით და მიხვალთ ზუსტად იმ გამარჯვებამდე, რაც ამდენი ხანი გქონდათ დაგეგმილი. ძალიან კარგი პერიოდი იქნება თქვენთვის ეს პერიოდი, თქვენი სურვილების ასრულების დრო იქნება ნამდვილად და ამისთვის აუცილებლად უნდა გააგრძელოთ თქვენი შრომა, ესე ვთქვათ, და ძიება იმ გზების, რაც მიგიყვანთ იმ შედეგამდე, რაც თქვენ დაგეგმილი გაქვთ. ძალიან კარგი პროგნოზია იმისთვის, რომ თუ რაიმეს გეგმავთ, რომ გააკეთოთ, ეს თქვენ აუცილებლად გამოგივათ და წლის ბოლომდე მიიღებთ უკვე შედეგს. წლის ბოლოს თქვენ გექნებათ შედეგი იმ გაწეული შრომისთვის, რაც ახლა დაიწყეთ, რაც ახლა განახორციელეთ დაუშვათ, რაც ახლა ცდილობდით რომ წამოგეწყოთ, დაგეწყოთ, შეგეტანათ საბუთები, ანელოდებით პასუხს და ასე შემდეგ. ან რაიმის შეძენა თუ გსურდათ, თქვენ აუცილებლად შეიძენთ ამას წლის ბოლომდე. თუ დაუშვათ გსურდათ გამგზავრება, გაემგზავრებით აუცილებლად. თუ გსურდათ დაუშვათ კონკრეტული რაღაც დიდი საქმის ბოლომდე მიყვანა, ეს გამოგივათ, იმიტომ რომ ხელსაყრელი პერიოდი ამოგდით ამასთან დაკავშირებით სურვილის ასრულება ამოგდით, რაც დიდი ხანია თქვენ გაქვთ. აი ამ სურვილის ასრულება ამოგდით წლის ბოლომდე. დიახ, ეს ალბათ ბევრი შემთხვევაში იქნება უძრავი ქონების შეძენა, ავტომობილის შეძენა, ან რაღაც ახალი გასაღები, რაღაც ახალ ადგილმდებარეობაზე გადასვლა, შეცვლა, რაღაცის შეცვლა, ახლის დაწყება. და ძალიან კარგად გამოგივათ ეს. ეხლა თქვენ შეიძლება არ იცით, რა გზით მიხვალთ აქამდე, მაგრამ ამ გზას თქვენ აუცილებლად იპოვით. ანუ ჩადეთ თქვენი მაქსიმალური ენერგია და რესურსი და თქვენ სწორ გზაზე ხართ. პასუხი არის ასეთი, თქვენ სწორ გზაზე ხართ, თქვენ მალე მიიღებთ შედეგს. წლის ბოლომდე თქვენ ეს სურვილი აგიხდებათ. არის აი ესეთი პასუხი თქვენს სურვილთან, თქვენს გეგმებთან დაკავშირებით პირველ კომბინაციაში. მოდით ვნახოთ კიდევ რა გელოდებათ. ფინანსები, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებული ახალი თანხები, რომელიც შემოვა თქვენთან, რასაც ელოდებოდით დიდი ხანი, ან შეიძლება ეს იყოს კონკრეტული რაღაც თანხა, რომელიც უკვე თქვენ გაქვთ და ამისთვის კიდევ რაღაცას დაამატებთ, რომ აი ამ გასაღების სურვილის ასრულება მოხდეს. ეს ბევრი შემთხვევაში, ძალიან ბევრი შემთხვევაში იქნება დაკავშირებული წლის ბოლომდე რემონტი, შეძენა, ყიდვა, გაყიდვა, თანხა, რომელიც არ გიბრუნდებოდათ, იმ თანხის აღება, ან საქმიანობა, რომელიც
შეჩერებული იყო ამ საქმიანობის განახლება, ახალ ეტაპზე გადასვლა ამ მხრივ, ყოველ შემთხვევაში ის გეგმა, რაც თქვენ გაქვთ, სწორ გზაზე ხართ, მოინდომეთ და თქვენ ეს გამოგივათ. ესეთი პასუხია. უშუალოდ ფინანსებთან ამოვიდა პირველი კომბინაცია, მეტად ფინანსებთან დაკავშირებული კომბინაცია იყო და შეძენასთან, გაყიდვასთან, ყიდვასთან დაკავშირებული. თუ რაიმეს ყიდით, შეეცადეთ არ იჩქაროთ, რომ ნაკლებ ფასად არ გაყიდოთ და დაელოდეთ შესაბამის ყიდველს, ის თქვენ აუცილებლად გამოგიჩნდებათ და ზუსტად ისე გამოგივათ აი ამ ყველაფრის გაყიდვა, რომ ამით კმაყოფილი იქნებით, რომ შემდეგ თქვენ შეიძლება ორი გასაღებიც კი გააკეთოთ, ორი შენაძენი გააკეთოთ, საკმაოდ მსხვილი, რომელიც თქვენ გაქვთ დაგეგმილი. კარგით, თუ ეს ფინანსებს ეხებოდა და თქვენ სურვილებს, ანუ ძრავქონების შეძენას პირველ კომბინაციაში არის მსგავსი საკითხი, მოდით ესე ცოტა გავწნახოთ პირად ურთიერთობაში, ან კიდევ სხვა რა შეიძლება მოვიდეს, სხვა სიახლეები ვნახოთ რა გელოდებათ და სიყვარულთან მოვედით. აქ არის გულის ტკენა, მარტოობის შეგრძნება. პირად ურთიერთობებში მარტოობის შეგრძნება, გულის ტკენა, იცით როგორი რაღაც არის, თითქოს ჯობია რომ მარტო იყოთ, იმიტომ რომ თქვენ ისეთი ადამიანისგან განთავისუფლდით, რომელიც წასასვლელი იყო აუცილებლად თქვენი ცხოვრებიდან. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც თქვენს ძალებს იღდგენთ და არავინ არ გინდათ თითქოს გვერდით. გირჩევნიათ რომ მარტო იყოთ და ალბათ იმიტომ ამოდის აქტიური ფაზა ფინანსებში, თითქოს სასიყვარულო ურთიერთობებში, იმდენად დაიღალეთ, იმდენად რაღაცა რთული და გაურკვეველი გზა გაიარეთ და გულის ტკივილი ნახეთ დიდი, რომ თქვენს მაქსიმალურ რესურსს მიმართავთ განვითარებაში, საქმეში, ცვლილებებში, ახალ ადგილმდებარეობის შეცვლაში და სხვა ეტაპზე გადაიყვანთ თქვენ ცხოვრებას, იმიტომ რომ აქ თქვენ ამისთვის არ გეცალათ. თითქოს აი აქ გრძნობები არის გადათელილი და თქვენ ახლა იკრებთ ძალებს და თითქოს რომ დაუმტკიცოთ ადამიანებს, რომ აი შენ კი მე ესე მომეკეცი, შენ კი ასე წახვედი და უშვათ ჩემთან, ან შენ გული მატკინი, ან შენ სხვასთან წახვედი და უშვათ, ხო? მაგრამ ნახე, მე ამით არ დავეცემი და ნახე, მე როგორ დავდგები ფეხზე. და აი ეს არის ზუსტად აქ თქვენი პირველი კომბინაციის სიტუაცია, რომ თქვენ შეძლებთ მეტად ფეხის მოკიდებას, ესე ვთქვათ, აი იმ მტრების ჯინაზეც, ეს ისედაც უნდა გვინდოდეს ჩვენ, მაგრამ გამძაფრებულად ხდება ადამიანის ახალ ეტაპზე გადასვლა, როდესაც გარკვეულ ტკივილს ნახავს ცხოვრებაში. სხვა შემთხვევაში ადამიანი თავის კომფორტული ზონიდან არ გამოდის და ესეთი განსაცდელები, როდესაც გვეგზავნება, ეს ძალიან კარგი ბიძგია იმისთვის, რომ ჩვენ გამოვფხიზლდეთ და ჩვენი ცხოვრება ერთი საფეხურით ავწიოთ მაღლა. ყოველთვის, როდესაც რაიმე ნებისმიერი განსაცდელი თქვენ გამოგეგზავნებათ, მით უმეტეს პირად ურთიერთობებში, ნებისმიერ საკითხში, თუნდაც ჯანმრთელობის საკითხი იყოს, ნებისმიერ პრობლემა იყოს, ადამიანს ერთვება ასეთი თითქოს მეორე სუნთქვისავით, როდესაც ის აქტიურად იწყებს შემდეგ ახალი ნაბიჯების გადადგმას. თუ თქვენ ახლა ხართ ასეთ მდგომარეობაში, ძალიან ნუ დააძალებთ თქვენ თავს, ცუდად ყოფნა არის იგივე ემოცია, როგორც არის კარგად ყოფნა, სიცილი, იგივენაირად არის ტირილი. ანუ ეს დაიშვება. არ არის ამაში ტრაგედია, რომ ჩვენ ვართ ცუდად. არაუშავს, გაივლის ეს პერიოდი. როგორც არის კარგად ყოფნა და აი მხიარულება, ისევე არის დაშვებული, რომ შეიძლება ვიყოთ მოწყენილი. და ამას, ანუ გამძაფრებულად, ნუ მიიღებთ. პირიქით, გამოიყენეთ ეს. ეს არის ძალიან კარგი გამოსავალიც, არა, ეს არის ძალიან კარგი ხელსაყრელი პირობა იმისთვის, რომ ჩვენი ცხოვრება ერთი საფეხურით წინ წავწიოთ. ყველა მარცხს აქვს გამარჯვება. ადამიანი არ არსებობს წარმატებული, რომელსაც ძალიან ბევრი ტკივილი არ უნახია. რომ გადახედოთ დაუშვათ ისტორიას, ან ცნობილ ადამიანების ის ცხოვრებას გადახედოთ, ყველა წარმატებულ ადამიანს უკან უდგას ძალიან დიდი ტკივილი, ძალიან მძიმე წარსული და თუნდაც ძალიან დიდი გაჭირვება ცხოვრებაში. და რომ მივყვეთ ლოგიკურად, არის ის, რომ ყველა აი ამ მარცხს
აქვს შემდეგ ახალი ეტაპი გამარჯვების, სიცოცხლის წყურვილის, ფეხზე დადგომის, ვიზუალური ცვლილების, იქნება ეს სამსახურეობრივი ცვლილების, რომ ეს გაძლევთ თქვენ სტიმულს, რომ იყოთ უფრო ძლიერი. თუ თქვენ ახლა ცუდად ხართ, თავს არ დააძალოთ, რომ ეს სასწრაფოდ და უცებ უნდა გააკეთოთ. მიყევით თქვენს ემოციებს, იგრძენით თქვენი თავი, მიხვდით? კითხეთ თქვენ თავს, როგორ ვარ ახლა მე? თუ ნახავთ, რომ აი დაარქვით სახელი როგორ ხართ, მოწყენილი ხართ, სევდიანი ხართ, კი ბატონო, დაეთანხმეთ თქვენ თავს. კი, მე სევდიანი ვარ ახლა. არა უშავს. მიხვდით რას ვამბობ? როდესაც თქვენ თავს კითხავთ და როდესაც თქვენ თავს პასუხს მისცემთ, რომ თქვენ ახლა ესე ხართ, თქვენ ეს ახლა გჭირთ, ხო? თავისით დაიწყებს ეს მუშაობას, რომ მოგეშვებათ, აი ეს რაღაც დაძაბულობა, აი მხრები ჩამოგეშვებათ, უფრო ეს გულთან აი ესეთი სიმძიმე ცოტა დაწყნარდება, იმიტომ რომ თქვენ თავს უნდა უსმინოთ, თქვენს ხელს უნდა ისმენდეთ, თქვენს ხელს რა უნდა მიხვდით? და ეს სიმშვიდესაც მოგცემთ და უფრო მარტივად დაძლევთ იმ კონკრეტულ პრობლემას. ამიტომ თქვენ ეხლა ამოგდით ასეთი რამ, რომ წლის ბოლომდე თქვენ მოიკრებთ ძალებს აი ამ გარკვეული დარდიდან გამოსასვლელად და ახალ ეტაპზე გადაიყვანთ თქვენს ცხოვრებას. ახალი სუნთქვა მოგეცემათ, ახალი ენერგია მოგეცემათ, ფეხზე წამოდგომის და იტყვით, რომ მე ახლა ავდგები. მე აღარ ვიქნები ცუდად. მე შევსვრი ჩემს ცხოვრებას უკეთესობისკენ. მიხვდით რას ვამბობ და შესაბამისად, აი ეს გარემოებებიც მოგეცემათ იმისთვის, რომ თქვენ წინსვლა განახორციელოთ. აქ უფრო ესეთი რაღაც ჩანს, რომ ნახეთ უფრო როგორ რაღაცას ხედავ. თითქოს აი ეს წლის ბოლომდე გარკვეული სევდიანობა, გარკვეული რაღაცის ძიებაში ხართ და წლის ბოლოს დაუსვავთ ამ ყველაფერს წერტილს და 2022 წელს უკვე სუფთა, სრულასრულებული ცხოვრებით შეხვალთ ახალ წელიწადს. აი აქ ძალიან საინტერესო არის, თქვენ თავს რომ უნდა მოусმინოთ. აი ესეთი კომბინაცია ამოდის, ცოტა სულიერი კომბინაცია, რომელიც გულის ტკენიდან გამომდინარეობს, მაგრამ თქვენ დიდი წარმატება გელოდებათ, იცოდეთ. თქვენ აი აქ რა მარცხით განიცადეთ, თქვენ აი ყველაფერს აი აქ ამოიღებთ. ფინანსებში, თქვენ თუ პირად ურთიერთობაში ხარ გაგიმართლეთ, მაქსიმალურად გადაეშვით კარიერაში. აქ წარმატება გიდგათ. იყავით მშვიდად და თქვენ ყველაფერი გამოგივათ. კარგი პერიოდი დაიწყება ახლა იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ თქვენი გეგმების განხორციელება. თქვენ ადამიანებს დაუმტკიცებთ თქვენს სიძლიერეს. თუ თქვენ ახლა მარტო გსურთ ყოფნა, იყავით მარტო. დაუთმეთ თქვენ თავს დრო, თქვენ თავზე იზრუნეთ. თქვენი თავისკენ მოტრიალდით ახლა მაქსიმალურად, აი კამერა დაუშვათ, მიტრიალებული იყო, აი დაფიქრდით, თქვენ ცხოვრება იყო მიტრიალებული სხვა გარემოებებზე. აი ეს კამერა ობიექტივი მოატრიალეთ თქვენსკენ. და თქვენ თავს უყურეთ, თქვენ რა გინდათ? რისი მიღწევა გინდათ? როგორ იქნებით ბედნიერი? რა უნდა გააკეთოთ ამისთვის? ეძიეთ რესურსი, ნახეთ? მელია ეძებს, ინადირებს და იჭერს. თუნდაც რაღაც გარკვეული პატარა манипуляციებით, ხრიკებით, თუნდაც ქალური რაღაც ხრიკებიც გამოვიყენოთ იმისთვის, რომ თქვენ გქონდეთ წარმატება და თქვენი სურვილების ასრულება. აი, თქვენი სურვილი და თქვენი მომავალი. აქ თუ თქვენ ახლა გულის ტკივილს განიცდით, არა უშავს. გაივლის. ესეც გაივლის. და თქვენ მიხვალთ იმ თქვენ სურვილის ასრულებამდე, რაც თქვენ გქონდათ ჩაფიქრებული. როგორც აი ესე მელია გაიკვალავთ გზას და იპოვით იმას, რაც თქვენ აქამდე მოგიყვანთ. ჩაიფიქრეთ სურვილი, ეხლა შეგიძლიათ აი ამ კარტით ჩაიფიქრეთ სურვილი და თქვენ ის აუცილებლად აგიხდებათ. აი ესეთი პირველი კომბინაცია გქონდა ჩემო კარგებო. ნახოთ, აი ესე გადავდგათ ჩვენი ანგელოზი, ნახოთ მეორე კომბინაცია.
მეორე კომბინაცია. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რასაც თქვენ ელოდებით. შეიძლება პიროვნებისგან მიღებული შეტყობინება, რასაც დიდი ხანია ელოდებით. ადამიანის გამოჩენა თქვენ ცხოვრებაში და განახლება ურთიერთობის, გრძნობების გააქტიურება ამ პიროვნებასთან და თითქოს თქვენ იცით, რომ ეს ადამიანი თქვენზე ფიქრობს, მაგრამ არ გამოდის კონტაქტზე. რაღაცის გამო თავს იკავებს, მაგრამ ეს ადამიანი აუცილებლად გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში და განახლდება თქვენ შორის არსებული გრძნობები. აი ეს მისი გამოჩენა, ან შეტყობინების მიღება, ან ისეთი ზარი, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც წლის ბოლომდე ძალიან გაგაკვირვებთ თქვენ. ადამიანის გამოჩენა, რომელიც გაგაკვირვებთ წლის ბოლომდე. ადამიანის გამოჩენა, რომელიც გაგაკვირვებთ თქვენ წლის ბოლომდე და ძალიან დაიბნევით ამ საკითხთან დაკავშირებით, ანუ იქნებით გაურკვეველი, ანუ ფორიაკი შემოვა თქვენთან, რა გააკეთოთ, განაახლოთ მასთან ურთიერთობა, აპატიოთ, თუ ისევ რაღაცნაირად შორს დადგეთ მისგან. თუმცა არ გამოგივათ თქვენ ეს და ამ პიროვნებასთან გარკვეული საუბრების შემდეგ მაინც ერთიანობას მიაღწევთ. მოკლედ, მეორე კომბინაციაში მარტივად რომ თქვა, თუ გქონდათ კონფლიქტური ურთიერთობა პიროვნებასთან, ასეთ პიროვნებასთან შერიგება, ამ ადამიანის გამოჩენა, განახლება ურთიერთობის, ერთად ყოფნა და ისევ ახალ ეტაპზე გადასვლა თქვენი ურთიერთობის. თითქოს დაწყნარდება ის სიტუაცია, რომელიც თქვენ გაწუხებდათ. აქ შესაძლოა იყო ადამიანები ჩარეული თქვენს ურთიერთობაში, გარკვეული ჭორების მსხვერპლი ხართ, შესაძლოა ოჯახის წევრები ყოფილიყვნენ აქ ჩარეულები, რომელსაც არ სურდათ თქვენი ერთად ყოფნა და ეს ადამიანი ასევე იყო ამ სიტუაციაში და გარკვეულწილად დაკარგული, დამალული, ესე ვთქვათ, მაგრამ ის მისი სიყვარული აჯობებს ამ ყველაფერს. ის მიხვდება, რომ თქვენ ხართ ის ერთადერთი ადამიანი, რომელთანაც მას სურს მომავლის გაგრძელება და თქვენი ერთად ყოფნა იქნება წლის ბოლომდე, დეკემბერში თქვენ უკვე ერთად იქნებით აუცილებლად. თუმცა აქ გარკვეული საუბრები ჯერ გელოდებათ, გაკვირვება, რომ ეს ადამიანი დაბრუნდა თქვენ ცხოვრებაში და აი დაბნეულობა ამით განაახლოთ თუ არა მასთან ურთიერთობა. თითქოს შეეცდებით, რომ აღარ გსურთ, აღარ გინდათ, მაგრამ მოინდომებს ძალიან ეს ადამიანი და თქვენ ერთად იქნებით. წლის ბოლომდე პიროვნებასთან შერიგება, ურთიერთობის დათბობა, ერთად ყოფნა, ურთიერთობის დალაგება, მესამე პირების წასვლა თქვენი ურთიერთობიდან და დათბობა თქვენი ურთიერთობის, ესე ვთქვათ, და ძალიან ბევრი საუბრები და საუბრების განახლება ადამიანთან, რომელთანაც დიდი ხანია გინდოდათ რაღაცის გარკვევა, ან გაუგებრობა იყო მომხდარი და ამ გაურკვევლობის გარკვევა. ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსებზე მეტად მეორე კომბინაციაში ამოდის მნიშვნელოვანი საბუთი, ხელმოწერა, დოკუმენტი, რომელიც თქვენს ელოდებით და წლის ბოლომდე აუცილებლად გექნებათ. ეს შეიძლება იყოს სამუშაო კონტრაქტი, ეს შეიძლება იყოს სამსახურეობრივი ვიზა, ეს შეიძლება იყოს გამგზავრება კონკრეტულ ქვეყანაში ან ცხოვრების უფლების მიღება, რომელიმე ქვეყანაში. ბევრი შემთხვევაში ასე მოხდება. სხვათა შორის სამსახურის შეცვლის ცვლილება ამოდის მეორე კომბინაციაში ბევრთან, იმიტომ რომ თითქოს კონფლიქტური სიტუაცია შეიძლება დგას ახლა სამსახურში, მაგრამ აი რაღაცნაირად გადაწყვიტავთ, რომ აღარ გინდათ ეს ადგილი და უკვე თითქოს შერჩეული გაქვთ რაღაც სხვა ადგილი და სხვა ადგილზე გადახვალთ, სხვა ადგილზე გექნებათ გადასვლა. მოშორება აი იმ რაღაც არასასიამოვნო ადგილის, რომელიც შეიძლება თქვენ არ მოგწოთ, არ დავარქვე არასასიამოვნო ადგილს, უბრალოდ თქვენთვის არ არის ხელსაყრელი ეს ადგილი და აი სადღაც დეკემბრის პირველ რიცხვებში ადგილმდებარეობის შეცვლა სამსახურეობრივად. ანუ თქვენც გამოიჩინეთ ინიციატივა თუ გსურთ შეცვლა კი? თუ გსურთ შეცვლა, ანუ გააკეთეთ განცხადება ან ეძიეთ და აუცილებლად მეტად უფრო კარგ ადგილზე გადახვალთ. კი ახალი ადგილი იქნება, ახალი საქმიანობა იქნება, კმაყოფილება გექნებათ მეტად, რომელიც 2022 წელს გადავა
აი ეს თქვენი საქმე, რასაც თქვენ დეკემბერში შეცვლით და მეტად კი არა ძალიან კმაყოფილი იქნებით იმ ცვლილებით, რომელიც სამსახურეობრივად თქვენ განახორციელებთ. მეორე კომბინაცია მეტად უფრო სასიყვარულო ურთიერთობას ეხება, პარტნიორთან შერიგება. მეორე კომბინაციას ასე დავარქმევდი, წლის ბოლომდე ეს გელოდებათ. და საბუთებზე ვინც აინტერესებდათ, საბუთის მიღება. საბუთის მიღება ხელმოწერა ნებისმიერ საბუთის. ეს იყო ჩვენი მეორე კომბინაცია, ჩემო კარგებო. ეხლა ვნახოთ მესამე კომბინაცია. თქვენ ამოგივიდათ ლილიები, რომელიც საკმაოდ გრძელვადიან პერსპექტივებს ნიშნავს, გრძელვადიან პერსპექტივებს ურთიერთობაში, ნებისმიერ საკითხში, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ყველაფრით რომ სავსე იქნებით, ესე ვთქვათ, და კარგ გზაზე რომ დგახართ ეხლა და სწორ გზით რომ მიმდინარეობს თქვენი ცხოვრება. სანერვიულო რომ არ გაქვთ და ყველაფერი კარგად რომ მიდის. აი ესეთ რამეს ნიშნავს ლილიები ძირითადად და გრძელვადიან პერსპექტივებს. აბა ვნახოთ კიდევ რა გელოდებათ მესამე კომბინაციაში. მესამე კომბინაციაში თქვენ შეიძლება უკვე წახვედით, შეიძლება ემიგრაციაში ან რაღაც გზაზე ფიქრობთ და ეს გზა იქნება კარგი თქვენთვის, იმიტომ რომ შეიძლება ახალი დაწყებული, ესე ვთქვათ, აი ძალიან მალე მიდიხართ უახლოეს პერიოდში, აი წლის ბოლომდე. ან უკვე ახალი წასული ხართ აი ამ შორ გზაზე. და ეს იქნება დიდხნიანი გზა, ესე ვთქვათ, დიდი ხნით დარჩებით თქვენ იქ და კმაყოფილებაც გექნებათ შესაბამისად. იმიტომ რომ ეს გზა იქნება შორი გზა და თქვენი ცხოვრების ახალი გზა არის ეს უკვე. თქვენ ეს გზა უკვე აირჩიეთ. თქვენ ეს უკვე გაკეთებული გაქვთ ეს არჩევანი. თქვენ ახალ გზაზე დგეხართ უკვე. და ეს გზა არის თქვენთვის წარმატების მომტანი. ბევრი შემთხვევაში წლის ბოლომდე თუ გადაწყვეტილების წინაშე იდგა, წასვლასთან დაკავშირებით, თქვენ ამ გადაწყვეტილებას მიიღებთ და უკვე აი ამ 3 თვის განმავლობაში თქვენ აუცილებლად გაემგზავრებით შორ ქვეყანაში. მოულოდნელი იქნება ეს ასევე. თითქოს გადაფიქრებული გქონდათ, მაგრამ უცებ გადაწყვიტავთ, რომ არა, მე ამ გზაზე უნდა წავიდე, მე ჩემი ცხოვრება უნდა შევცვალო და მე აღარ მინდა 2022 წელიწადს კიდევ ვიყო აქ. აი ესეთი პასუხია. ნებისმიერ საკითხზე შეგიძლიათ მოარგოთ ეს პასუხი, გინდაც ურთიერთობაშიც თუ არის გარკვეული პრობლემა, საიდანაც თქვენ წამოსვლა გსურთ, აი ამ ურთიერთობას შესაძლოა დაასრულოთ და ახალი ცხოვრების გზაზე გადაიყვანოთ თქვენი ცხოვრება 2022 წელიწადს. აი პირად ურთიერთობაშიც შეგვიძლია ასე განვიხილოთ ეს კომბინაცია, რომ მე აქ დავიღალე, მე არჩევნის წინაშე ვდგავარ, რომ მე მინდა რომ ვიყო კარგად. მე ამ პრობლემებში, ამ პიროვნებასთან ერთად ამ ურთიერთობაში აღარ მინდა ყოფნა და მე ვირჩევ ცხოვრების ახალ გზას, რომელიც იქნება ბევრად ნათელი და 2022 წლისთვის დაუშვათ ან მომავალი წლისთვის ესე რომ ვთქვათ, მე ახალ ნათელ გზაზე წავალ. არჩევნის წინაშე ყოფნა და არჩევნის გაკეთება წლის ბოლომდე, რომელიც თქვენთვის იქნება მნიშვნელოვანი. აი ესეთი პასუხია, მესამე კომბინაცია, მოდით ნახოთ კიდევ რა გელოდებათ. მოკლედ სულ მელის კარტი ამოდის, რომელიც თქვენ აქტიურებას მიანიშნებს. შესაძლოა თქვენთვის აი ეს წლის ბოლო, აი ეს პერიოდი სექტემბერი, შეიძლება აგვისტოს ბოლო ძალიან ქაოტური იყო და პრობლემებით ახსავსე, ესე ვთქვათ, შესაძლოა იყო და გარკვეულ ლაბირინთებშიც მოხვდით. აი ამ სიტუაციებიდან გამოსვლა ამოგდით ზუსტად, აი ეს გაურკვევლობა გიდგათ ახლა მიხვდით. ქაოტური გაურკვევლობა, რომელიც გინდათ რომ მალე დასრულდეს. ნებისმიერ სფეროს ეხება ეს.
დიახ, ეს დასრულდება ძალიან მალე. თქვენ არჩევნის წინაშე დადგებით და მე დარწმუნებული ვარ, სწორ არჩევანს გააკეთებთ, იმიტომ რომ აქ ეხება საქმე თქვენს ბედნიერებას, თქვენს მომავალს, თქვენ არასწორ წრეში ხართ ეხლა, არასწორ ადამიანების გარემოში ხართ ეხლა და რასაც ქვია, აი ამ გარემოდან ხართ გასაქცევი, აი ამ გარემოდან ხართ გამოსასვლელი, აი ამ თითქოს ბოროტი ადამიანებისგან ხართ აი წასასვლელი და თქვენ ეს ადამიანები თითქოს უკან უნდა მოიტოვოთ და განთავისუფლდეთ ესე ვთქვათ, იმიტომ რომ თქვენ კონკრეტულად თქვენი თავი რომ ავიღოთ, თქვენ პრობლემა არ აქვს. თქვენ ადამიანები გწევენ უკან და არ გაძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ განვითარდეთ, რომ თქვენი ცხოვრება იყოს უკეთესი, ან თქვენ იგრძნოთ თავი ბედნიერად. თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანებიც ცდილობენ, რომ შეუშალოს ხელი თქვენს ბედნიერებას, შეუშალოს ხელი თქვენს თავისუფლებას, ასევე რაღაცა არა სასიამოვნო ნაბიჯები იყოს აი ამ ადამიანებისგან გადმოდგმული თქვენს მიმართ, რომლისგანაც თქვენ დაიღალეთ და პრაქტიკულად ჩანს, რომ თქვენ ამ ადამიანებისგან განთავისუფლდებით, იმიტომ რომ რაღაცნაირი სიმძიმე მოდის თითქოს მაინც აქ, გინდათ რაღაც სიცოცხლით იხაროთ, გინდათ რაღაცა შექმნათ, გინდათ სადღაც წახვიდეთ, რაღაც გააკეთოთ, ახალი სიახლეები გინდათ და გვერდზე ირგვლივ ისეთი ადამიანები არიან, რომელთაც თქვენი არ ჯერავს, რომელიც თქვენს ოცნებებს ახშობენ, ესე ვთქვათ, რომელიც არ ყვებიან, რომლებიც არ გიჭერენ მხარს და თითქოს მარტო ხართ ამ ბრძოლაში, მიხვდით? აი ეს ადამიანები არიან თქვენი პრობლემა პირდაპირ ვამბობ. თქვენ გზა ხსნილი გაქვთ საუკეთესო და კარგი მომავლისკენ. თქვენ იცით მე რაზედაც ვსაუბრობ ახლა. თქვენ ეს ყველაფერი თავში ჩამოწერილივით გაქვთ. ეს ადამიანები გითხრევენ თქვენ თავის უიღბლობაში, ჭაობში და შეიძლება კონკრეტული ადამიანი იყოს, თქვენი პარტნიორი მაგალითად, შეიძლება თქვენი მეუღლე, შეიძლება თქვენი ოჯახის წევრი, რომელიც უკან გწევთ. არა, თქვენ გაქვთ რესურსი იმისა, რომ სტოპ უთხრათ ამ ადამიანებს, მე ჩემი ცხოვრება მაქვს, მე მინდა რომ ჩემი ცხოვრება იყოს საუკეთესო. მე სხვა განვითარება მინდა, მე იქ თქვენ ვერ წამოყვებით, თქვენს უიღბლო მდგომარეობაში, რადგან ეს უიღბლობა წამოსულია მათ ცხოვრებაში შურით, სხვისი ყურებით, ანუ ზიან და უყურებენ სხვა როგორი წარმატებულია. ამაზე მეტი საუბარი მათ არ აქვთ. სხვამ შრომა ჩადო იმაში, რომ ის წარმატებული ყოფილიყო. არავის ეს არ უმართლებს, ეს როგორც ამბობენ, გაუმართლ და ასე შემდეგ. არა, ჩემო კარგებო. თქვენ არ იცით იმ ადამიანზე რომ იცახით, რომ გაუმართლა, იმას კი არ გაუმართლა, მან რა გაიარა მანამდე. ან შეიძლება რა დამსახურებისთვის მიიღო ადამიანმა აი ეს რაც მის ცხოვრებაში ახლა კარგი ხდება. შეიძლება ძალიან დიდი დარტყმა აქვს ცხოვრებაში მიღებული და თავის თავს სიძლიერე მისცა შემდეგ რომ მე მივახწევ ყველაფერს და მე ყველაფერი გამომივა. მიხვდით რას ვამბობ? ძალიან ერთეულებია ეს გამართლება, როდესაც ხდება, მაგრამ ყველა გამართლება არის მაინც შინაგანი მონდომების, სწორი აზროვნების, პირველ რიგში, სწორი აზროვნების და არა ისეთი აზროვნების, როგორც არის სხვაზე ყურება, იმან რა მიაღწია, ამან რა გააკეთა და ამ შემდეგ. არა, თქვენს თავზე ფოკუსირდით, თქვენ რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, თქვენ რაში ხართ ძლიერი. რა საქმეც არ უნდა იყოს, დაწყებული, აი მაგალითად ნებისმიერ საცხობის მცხოველს შეეხებოდეს, პოვარი ან ნებისმიერი თუნდაც ცუდი სამსახური იყოს, აი ეს სათქმელათაც მიხვდით, თუ თქვენ იმ საქმეში ძლიერი ხართ, ის საქმე უნდა აკეთოთ, მიხვდით და არ უნდა გეთაკიდებოდეთ და მაშინ იქნებით წარმატებული. თქვენ უნდა მიხვდეთ, თქვენი საქმე რა არის და იმ საქმით უნდა იყოთ მუდმივად დაკავებული და თქვენი კარიერა და მომავალი იქნება ყოველთვის კარგი ფინანსების მომტანი. თქვენ რასაც თქვენია, რაც ნიჭი, რისიც გაქვთ, ყოველთვის ეძიეთ ის და იმაში განავითარეთ.
თუ ეს არის დაუშვათ აი ხშირად არის რა საქართველოში და აი ამაზე წყდება გული, ძალიან წყდება გული ამისთვის. აი მაგალითად არის ადამიანი ძალიან კარგი, შეუძლია ძალიან კარგი ხელობა, ანუ არის კარგი დურგალი დაუშვათ, ხო? მაგრამ მას ეთაკილება ამის კეთება. და არა უნდა სადღაცას წამოვიდეს, სადღაც უფრო ნაკლებ ხელფასზე იჯდეს იმუშაოს და ამაზე კიდევ უკმაყოფილო იყოს და უბედური იყოს თელი ცხოვრება. და ეს არის ძალიან ცუდი ასეთი მიდგომა. ამიტომ ნებისმიერი ის, რაც თქვენ შეგიძლიათ, ჩადეთ თქვენს თავში, ეძიეთ ის თქვენი რესურსი გამოიყენეთ და მაშინ ყოველთვის იქნება თქვენი საქმე, თქვენი ხელობა დაფასებული და წარმატებული. და თქვენ თავსაც იპოვით და თქვენ თავშიც იქნებით ჰარმონიული, რომ აკეთებთ იმას, რაც თქვენ მოგანიჭათ ღმერთმა, რომ აი ეს არის თქვენი საქმე. და აი ამ გარე ადამიანებს თქვენ ცხოვრებასთან საქმე არ აქვს. თქვენ თქვენი საქმე გააკეთეთ და ნურავის ნუ მოусმენთ. და თქვენ გექნებათ წარმატება. თქვენ თითქოს როგორ არის ცით მესამე კომბინაციაში, თითქოს რაღაც ის ფიცკი გინდათ და იტყვით რომ მორჩა, მე დავამთავრე, მე მინდა ახალი ცხოვრება და მე აი ეს უნდა მივიღო. აი წლის ბოლომდე ეს გამოღვიძება გექნებათ. მიხვდებით თქვენი მტრები ვინ არიან, ვინ გწევთ უკან და ვინ გწევთ წინ. ყოველთვის შეეცადეთ წარმატებულ ადამიანებთან გქონდეთ ურთიერთობა. ყოველთვის შეეცადეთ ეს დადებით ენერგიას იწვევს და შემდეგ თქვენც შრომის უნარიანი ხდებით, თქვენც უფრო აქტიური ხდებით, თან სწავლობთ ამ ადამიანებისგან ბევრ ამას. ამიტომ აი ეს წრე თითქოს მიხვდებით რომ არ არის სათქვენო. თქვენ მეტი საფეხურზე დგახართ ამ ადამიანებისგან. და ზუსტად აი ეს ცვლილება გექნებათ. ბევრი შემთხვევაში აქ ახალი ცხოვრების დაწყება. ახალი ცხოვრების დაწყება უცხო ქვეყანაზე. მესამე კომბინაციას ასე დავარქმევდი. სხვადასხვა მესამე კომბინაციაში ურთიერთობებში მეტნაკლებად აი დასაწყის რომ შევხედოთ, უფრო გრძელვადიანი ურთიერთობებია, მაგრამ როგორ არის იცით, ბევრი შემთხვევაში იქნება რომ გადაწყვეტილების წინაშე დადგომა. გინდათ ნამდვილად ეს ადამიანი? ხომ არ გაბრკოლებთ თქვენ ცხოვრებაში? ბედნიერება მოაქვს ამ ადამიანს? რას გაძლევთ ეს ადამიანი? და რა შეიძლება რომ შეცვალოთ, რომ უფრო კარგად იყოთ. მოდით ეს კითხვები დაუსვით თქვენ თავს და გარკვეულ პასუხებს მიიღებთ აუცილებლად აქ. კი, წარმატება. რაც ჩაიფიქრეთ ასევე აქვს სურვილი და თქვენი აუცილებლად აგიხდებათ. ნახეთ როგორ შრომობენ, როგორ რაღაც ბაღს აკეთებენ, როგორ ფუსფუსებენ. ქმნიან კარგ გარემოს. ეს არის წარმატების კარტი, რომელიც გელოდებათ თქვენ და თქვენი შრომით მიაღწევთ იმას, თქვენი მონდომებით. რომ თქვენ ყველაფერი გექნებათ ისე როგორც თქვენ გსურთ. ჩაიფიქრეთ სურვილი. და თქვენი აუცილებლად აგიხდებათ. ასეთი მესამე კომბინაცია იყო ჩემო კარგებო. ძალიან დიდი მადლობა ყველას. წარმატებები მინდა გისურვოთ, იბრძოლეთ ყოველთვის თქვენი ბედნიერებისთვის და მე მოხარული ვარ ყველა იმ კომენტარისთვის, რომელსაც მე მიწერთ, მიგზავნით და ძალიან დიდი მადლობა ყველას ამისთვის. კარგად.